პაბლო სოლარი ხარ შეჩემა? პაბლო კი არა ქვია ჩემისას. რუსეთის თასი რომ მოიგო ეხლა სპარტაკის ფეხბურთელმა და გაამტრია ის თასი, მერე ჯაფარა მოახერხა და ერთადერთი სოლარი მახსოვს სანტიაგო, მეტი არც ერთი. არა, იმან რამოსმა კიდე თასი რო გადმოაგდო ავტობუსიდან. ესპანეთის თასი და სოლარიმ დაამტრია, ხო ის სოლარი არა, ის კაი სოლარი იყო. ერთი სოლარი მახსოვს მაგრამ. ეს ბანძი სოლარია სპარტაკში თამაშობს ეხლა და ის ხრუსტალის თასი რო აქვთ რაღაც უბედურება რუსეთის დალეწა ნამსხვრეობა დაქცია მოგების მერე. კი ბატონო ერწან. იმას მაგას ვუთხარი, მაგას. შენ გამოაცხადე. ხო, შენ გამოაცხადე. მაშინ მოიცავ. არა, ჩვენ უნდა გამოვაცხადოთ. ხო და ვუთხარი. შედეგები არ ვიცი როგორ შედეგები არ. ეხა ვუთხარი იმას თქო. ხელი აწევინე და ჩვენ გამოვაცხადეთ. არა, მანახებს ეხლა, მანახებს. ქულები უნდა მანახო, პროცენტები უნდა მანახო? გეტყვის და კი ბატონო. თქვი ვინც მოიგო და მაიცა. გვაყურებინე, დაგვახე. ჩატში შეჩემა. ოკეი. მაშ ასე ხო მართლა ვიღაც ჩატში კი იცი, მაგრამ ვიღაც იქება არ უყურებდა ჩატს და. აბა მეგობრებო, მაშ ასე. კუთხეში თქვენ მე მაშ ასე. რამდენი ხმა შემოვიდა, ეგეც საინტერესოა. 4000-მდე ხმა შემოვიდა. 4000-მდე ხმა შემოვიდა და 3600 ხმა უფრო სწორედ. დიდი მადლობა ყველას ამისთვის. შედეგი კი არის შემდეგი. ერთი წამი დავკარგე, სად წავიდე? რა, იპოვე. კი ბატონო. მაშ ასე, 62%-ით 38-ის წინააღმდეგ დღევანდელი ორთაბრძოლის გამარჯვებული არის გიორგი გუნდიშვილი. ბულდოზერს დარჩა გამარჯვება. გიორგი ბულდოზერ გუნდიშვილი, კი ბატონო. დიქტატურა დამარცხებულია. დიქტატორი დამარცხებულია. მეფე მოკვდა, გაუმარჯოს მეფეს. ასე.